ისევ თქვენ. კიდევ ერთხელ უკაცრავად. იქნებ შემდეგში შემთხვევას აღარ ვენდოთ. ნიოს უნდა ეთქვა, რომ მარტო ლიზა კი არ გაიღვიძებდა მეორე დღეს სახეცვლილი. არამედ ისიც, ვინც მას ასე შეუყვარდა. ჩვენი ჯერება გიორგი არ არის? გიორგი არ არის. საოცარი რაღაცა იმითხას ერთხელზე. ერთადერთია ქალაქში წყალას ვენჩველისო. ლიზამ და გიორგიმაც გაიცნეს, მაგრამ ვერ იცნეს ერთმანეთს.